გადაცემა დაიწყო ყველა მზად ყოფნაში ვართ თამაშებიც იქნება და სტუმრის რიგიც გზაშია თუ გართობა მოგინდათ დარჩით ჩვენთან არ გადართოთ არ გადართოთ ეს არის გადაცემა თვით იზოლაციაში ბრავო ყოჩა ხსაბა ეს იყო არაორდინალური მისალმება როგორ ესეთი რითმა გინახავთ არ გადართოთ დარჩით ჩვენთან და რაღაცა შეგონდა და რაღაცა ან ზეხონდა და თორდეს და თვით იზოლაციაში რა ორიგინალურად რა თქმა უნდა ეგარ თქვი მოკლედ დღეს ჩვეულებრივი ორდინალური 19 მაისია სამშაბათი და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ისევე როგორც გუშინ ვიყავით პირდაპირ ეთერში და ისევე როგორც წინა კვირის სამშაბათს ვიყავით პირდაპირ ეთერში მოკლედ ყოველ სამშაბათს ოშაბათი და ხუთშაბათი ჩათვლით ვართ პირდაპირ ეთერში გარაფერი განსაკუთრებული გარდა იმისა რომ განსაკუთრებული სტუმრები გვეყოლებოდა საბას შემოსვლა გახსნა იყო კიდე განსაკუთრებული კი ნამდვილად განსაკუთრებული სტუმრებიც გვეყოლება და ასევე ძალიან მაგარი თამაშებიც გვექნება აუ შენ ოღონდ აი თამაში გიხსენო და თამაში ეგრე წნარდება და ბედნიერდება დიახაც ნამდვილად რატო არა ვერ გავიგე თან ამ თვით იზოლაციაში სხვა რა უნდა გააკეთოს ადამიანმა უნდა ითამაშო ხო თან არა ვიცი მგონი ამ პერიოდში ყოველას ნერვული სისტემას კი დაგვიზიანდა და რაღაცნაირად ბაცა კი პატარა დეფექტები არც მე მე მგონი მე გამიუმჯობეს და აი არც მე მაგრამ მეც დამიზიანდა რომ მარტო არისო ნუ არც მე რა მე დამიზიანდა სოლიდარობის შენ დაზიანებული ხარ მომენტ მოკლედ უცხოთ შეიცვალა აი აღარ უკვე მომიშალეთ ნერვები აღარ გვინდა ამაზე საუბარი ნერვებზე და ნერვების დაზიანებაზე მოდი გადავიდეთ სტუმრების არგენაზე მე გამოცხადე რომ გადავედით სულ სხვა ტონალობაში ნერვული გოაგი დაზიანებ წამყვანები გადაცემა რომელიც მიყავს 4 ნერვულ დაზიანებულ კონე ადამიანს ძინამდვილეში ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხუმრობით ვიღაცას მართლა დაგვიზიანდა ნერვული სისტემა ვიღაცებს გაგვიუმჯობეს და მაგალითად მე და ამიტომ გაუმჯობესებული ნერვული სისტემით მხიარულად შეგატყობინებთ რომ დღეს გვეყოლება დღეს მართლა განსაკუთრებული გადაცემა იმიტომ რომ პირველად ამ გადაცემის ისტორიაში გვეყოლება სტუმარი დისტანციურად ხადია რომელიც არ არის არ წარმოადგენს არც რომელიმე არ არის სელებრიტი არც მომღერალი არც მსახიობი და ასე შემდეგ ის წარმოადგენს დიპლომატიურ სამსახურს კერძოდ კი არის ისრაელის ქვეყნის ელჩი საქართველოში ბატონი რან გიდორი რომელთანაც საქართველოს და ჩვენ ყველას გარდა ერთი სიმღერისა, კაიაკატას ერთი სიმღერისა, ასევე რა თქმა უნდა გვაკავშირებს 26 საუკუნოვანი უწყვეტი ძალიან ძალიან პოზიტიური ისტორია ქვეყნებს შორის, ასევე გვეყოლება მეორე სტუმარი, უსაყვარლესი და უნიჭიერესი და ვფიქრობ ჩვენი ყველანი ერთად მასთან ერთად ვართ კიდევ თანამოაზრეები ძალიან ბევრ მათ შორის სახელმწიფოებრივ საკითხებში მაია დარსმელიძე რაც ძალიან מחარებს და კიდევ უფრო საზიხარულო უკვე ცოტა ბოლოსკენ გვეყოლება მესამე სტუმარი რომელიც არის უმაგარესი ნუ იყო თუ არის მაგარი კალადმურთელი ძალიან კარგი მეგობარი ნებისმიერ დროს რომ შეგიძლია თხოვო და გვერდში დაგიდგება, აი ეგეთი კარგი ადამიანი, ანატოლი ბოისა და რა თქმა უნდა, ვითამაშებთ უმაგრეს ერთ თამაშს, სხვა თამაშებსაც, მაგრამ ერთი განსაკუთრებულია, ჯინქსი ქვია, მოკლედ მეგობრებო, რომელშიც ჯინქს ჩელენჯი. ჯინქს ჩელენჯი, რომელშიც დღეს, კიდე რატომ არის განსაკუთრებული გადაცემა, იცით? დღეს გვექნება ყველა ესე იგი სტუმართა ხო ვითამაშებთ, მაგრამ განსაკუთრებული გადაცემა იქნება იმის გამოც, რომ დღეს ორ პრიზ გავათამაშებთ, ასე რომ მაყურებელი კიდევ ორ მაგათ უფრო ყურადღებით უნდა იყოს, რომლებიც ჩვენთან ერთად ითამაშებენ ორ თამაშს, ნაცვლად ერთისა, ტრადიციული, როცა ერთს ვათამაშებთ ხოლმე, დღეს ორს გავათამაშებთ და ორივე გამარჯვებული სხვადასხვა თამაში იქნება, მოიგებს რა თქმა უნდა მულტივენდორული კომპანია ExtraG-ის შეფუთვას, რომელიც სავსეა ძალიან საინტერესო ნივთები და საჩუქრები. და ეხლა გადავიდეთ, ვინ იქნება ჩვენი რას ვითამაშებთ?
და ვინ იქნება ჩვენი მომდევნო სტუმარი ამ ყველაფერს ყოფილი პირველი სტუმარი პირველი სტუმარი მომდევნო please ერთი მომსი მისი მისი ყველა სიმღერა რაც კაია კაია ჩაგვერთვება ეთერში გარსმელიძე მაია მოგესალმებით. გამარჯობა, მაო. საღამოშვიდობისა. მაგრად მიხარია ხარ ჩვენი სტუმარი და დაoverline სანამ გადავალთ თამაშზე და ბევრი ამბების მოყოლაზე გითხარი როგორი იყო შენი თვითიზოლაციის დღეები. თუ ჯერ არ დასრულდა. ჯერ გეტყვით რომ მეც ძალიან მიხარია რომ ვარ თქვენი სტუმარი, მიყვარხართ ძალიან. გულშემატკივრობთ, ძალიან მიხარია რომ არსებობს ახალი ტელეარხი ფორმულა, ყველაფერს ერთად გილოცავთ, მოკლედ მიყვარხართ, გულშემატკივრობთ და რა ვიცი. ჩვენც ასევე მაგრამ მადლობა, მადლობა, ასევე გულშემატკივრობთ. მოგვიყევი შენ კორონა დღეებზე, არ მგონია რამე განსაკუთრებული ხდებოდეს შენ თავს გამოცდილება მეგრე გვაჩვენა, მაგრამ აინც და აქვე ვიტყოდი, მე მაინტერესებს შემოქმედებითად რამდენად საინტერესო იყო ეს ჩაკეტილობა. ერთ კითხვაზე შემოქმედებითად, ნუ სულ დრაფტებში ვარ, რაღაცებს ვაკეთებ. მაგროვებ ლეპტოპში. და ესეთი პროდუქტი, როგორც ასე არ მაქვს ჯერ არაფერი, სულ ყველაფერი არის ნახევარფაბრიკატი. აჰა. კარგი, ესა მაია, მე ვნახე შენი და სტეფანეს უსაყვალესი სტეფანიას ვიდეო, რომელიც ცოტა ხნის წინ დაპოსტე, სადაც ის არაჩვეულებრივად მღერის. მოდი ერთი წამით ვნახოთ ახლა ყველამ და მაყურებელსაც ვანახოთ ეს ვიდეო და მე გავაგზავნოთ საუბარი. ჩემთვის მართლა აღმოჩენა იყო. ძალიან მოგწონს და ნუ ხო არის ხოლმე რომ რაღაცა კი არა რო იფიქრებ რომ აი სტეფანეს და მაიაშვილი უეჭველი კარგი მომღერალი უნდა იყოს რაღაც გამართლებს. ხო, მაგრამ ხანდახან ესე არ ხდება ხოლმე და მე მგონი რა მე მკვირეობით ერგო. ხო, აი ეხა მაგის თქმა მინდოდა რა. არა, ფერს არ ვაკეთებ საერთოდ. თვითონ გადაწყვიტა ესე რომ არ გრევს და ეს ამბიცია აქვს რომ თვითონ უნდა აი ეს ძალიან კარგია ხო და ის მარა ისოდით რომ ბავშვი მღერო და თუ ეხლა აღმოაჩინეთ კარაში ბავშვი რომ მღეროა მოკლედ ჯერჯერობით ალბათ იმას აქშია სტეფანია რომ ჯერ სტეფანესა და მაოს შვილად იწოდება მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ მისი ნიჭის შესაბამისი ისეთი მომავალი ელოდება რომ ხო მერე პირიქით იქნება და
სტეფანიას მშობლები იქნებით თქვენ, ხო? აა მოკლედ ჩვენი სურვილი წარმატებას ძალიან ძალიან მაგარ მომავალს, მათ შორის კარიერას, მე მგონია რომ ეს ბავში იქნება სუპერ მაგარი მომღერალი. ეხლა კი მოდი მე ნაცნელი ზედა დისტანციური თამაშები. რასა არ ვთამაშობთ და იმასა რომ ორ ჯგუფად იყოფით თქვენ ზვირფასებო. აა მივაჯვრიათ უკვე. დიახ. მე რაღაც სიტყვებს გეუბნებით და ამ სიტყვებზე უნდა გაგახსენდეთ ორ-ორი სიმღერა თითო ჯგუფს. აა სიმღერა შეიძლება იყოს ქართული. შეიძლება იყოს ქართულის ეკვივალენტი ინგლისური, რუსული არა. და ჩემი ძვირფასი კოლეგა, უძვირფასესი საბა იქნება კოუჩი. აჰა. მეხმარება. ეხლა. მოდი დაგხობთ ჯგუფებად. აი ერთი კითხვა მაგმანამდე, შვედური სიმღერა რო გამახსენდეთ შეიძლება? ну მე ვერ ვიქნები კონკრეტული და შვედური არ ვიცი შეიძლება ალბათ კარგი მე რა ხარ კოუჩობა მერგო ესე დაგაწულებთ რომ სანდრო და ვიკა მახარა და ბახუტა იო გადაჭიქით შეიძლება რა ისეთ კარგი ეს თამაშია რომელზეც თქვით რომ მაყურებელი ერთვება ა ვიკა შემოდი ხარ ვიკა ხო არ ვიცით ეს ა მაყურებელი როგორ ერთვება ხო მაყურებელი როგორ ერთვება და ესე გადავწყვეტეთ ხო რომ ყველაზე აქტიური ვინც იქნება ვინც ყველაზე მეტჯერ დააკომენტარებს სწორ პასუხს იმას გადავცემთ, ანუ სწორ სიმღერას, იმას გადავცემთ აი ამ ექსტრაჯის შეფუთვას. ისე აქვე რადგან ექსტრაჯი ვახსენეთ, იცოდე რომ ხვალ ან მაქსიმუმ ზეგ ჩვენი კურიერი შენს მოგართმევს სახში ამ შეფუთვას საჩუქრად. უღრმესი მადლობა. და ძვირფასთა მაყურებლებო, ბარემ მოდი ვისარგებლებ შემთხვევით და გუშინდელი გამარჯვებულის გამოვასხადოთ. გიორგი ბალოთაშვილი მან გუშინ გამარჯვა ყველაზე მეტი სორი პასუხი გასცა. გიორგი გილოცავთ გუშინდელ გამარჯვებას, ხოლო დღევანდელ გამარჯვებულებს სულ ცოტა ხანში გამოვავლენთ. მოდი ახლა თამაში დავიწყოთ. დავიწყოთ. გამაჟღერო პირველი სიტყვა? მე რახან ვარ მსაჯი. ნიშნულები მოიმარჯვეთ. გეგე. ხო, ნიშნულები მიხედვით. ძანთოს ნიშნული. მადლობა. მოკლედ რაც არის. ნიშნულები უნდა აწიოთ, მე დავაფიქსირე. რომელი ფერი მნიშვნელობა რა? არა აქვს მნიშვნელობა, რომელიც გიყვართ ის ფერი. აწევთ და მე დავაფიქსირე. წამოყვირებას მე არ დავაფიქსირებ რა, აი რომ აიწევთ. მაგით დავაფიქსირებ, რომ რაღაცა ჯგუფმა დაასწრო. ამიტომ დაფიქსირება ხდება აწევით. ოკეი, კარგი. Facebook-ით ვინც გიყურებთ, თქვენ შეგიძლიათ რამე აიკონები მოიგონოთ აწევის. და ეგრევე პასუხები დაწერეთ ჯობია. ჩვენ შევთანხმდეთ ახლა მეგობრულად, რომ უაზროთ ნუ ავწევთ, ხო? თუ გაგვახსენდა მაგ შემთხვევაში ავწევთ. მოდი დავიწყოთ თამაში. და აწეული არ შეიძლება. მოდი დავტესტოთ პირველი სიტყვა და გამოვაწავო. კი ბატონო. ვაცადოთ ახლა. და პირველი სიტყვა არის ზღვა. პირველი იყო მახარა. ა თვითონ ორი უნდა ვქნათ? არა, ერთმა ჯგუფმა. კი. არიცე. ჩვენ მე და შენ და შენ და ზღვა მეტი არაფერი სხვა. კარგი, ეს ერთი. ეს ერთი მეორე. ციცელი მზე შავი სხვა და არის ცეცრია მე. ერთი ორი, ერთით ნულს ვიგებთ აშკარად. სამი არ უნდა თქვა ორი. ერთი ჯგუფიდან ორი. აა, დაჟე სამიც გაქვა, სამი მიგონა. ზანდექსას ახლა ერთი ექსტრა ვერსია. წავიდა შემდეგი სიტყვა. წავიდა შემდეგი. სიყვარული. ვიკა იყო პირველი. აა თუ არ იცი რას წერ. აა 10 არის წერა. ნახე რა ჯერ წერა და მეორე ფიქრობ. ერთი წავა. ლექსი არ არის. სიყვარული. ეგარი. სიყვარული დაფინავს და იმღერი. იმღერი. ვიცი რა სიმღერა უნდა იმღერო. სიყვარული დაფინავს. აი მღერი სანდრო იმღერებს. ნა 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 ნა. სანდრო დაგეწა მანქანის არ არის. კაი და all you need is love. La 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 Arutli me var sneli da arutli La love is all you need Bodishi verchagitmit amas imitoro pirlis imghera arastorat imghera Sanam siqvaruli dafrinavs arugerebs siqvaruli dafrinavs tkuitro siqvaruli dafrinavs ubrao degule imghera A imghera
გინდა რომ იმ კაცის ნაირად მივიღოთ ის სიმღერა? სიმღერაო. სიყვარული დაფრინავს. სიყვარული არ დადის. სწორია, სიყვარული დაზინა. ჩათვლი ალექსანდრო, გაიხარე. მე მგონი ჩვენ ვიმღერო ცუდი იდეა არის, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იდეა. თვითონ სიმღერაზე წარმოდგენილი მაქვს ხალხი, ვაიმე, ვაიმე და როგორ თავს. ეს მიჩოა. ძალიან კაი იდეა, ძალიან. კარგი, გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ, კი. სიტყვა შემდეგი, ფიქრები. ფიქრები. მოიცა დაუფიქრდეთ. დაუფიქრდეთ. ფიქრები. აი მოფარმაცია. ფიქრები. ფიქრებიზე რა არის? გამხსენე მაინც. ფიქრები. ფიქრები ვით უნდა იყოს თუ ფიქრიც მოსულოთ ვიცით. არა, ეხა გააჟღერა ადამიანმა. ვინ? საბა? მახარ გიკარნახე და ვერ გაიგე? ენამ ფილინგ. თუნდა რაღაცა ჩამჭრელი სიტყვა შეიძლება დინე. ვიცი ეს ამი, ერთ სამი. საჯია თუ? ხანდახარ საჯია თუ სუზიმე სუზია. არა, ხანდახარ უარიცით, შემიძლია რომ დაგეხმარა. ფიქრებზე მოვიჭერ. მაგიტომ გიქრა ეგეთი რთული. ფიქრებზე, კაი, მოდი ამციოთ. ჩანდრო. და გავინაცვლოთ ეს ხულა. კარგი, რომელია? ანუ ფიქრებზე I got a feeling. Are it's am. I'm thinking of you. Feeling got it. Feel or think. Abra. Ara, ფიქრი არის. ხო, ფიქრები. მე შენზე ვფიქრობ. მე შენზე ვფიქრობდი. დრო აღარ მიგრის. დრო აღარ მიგრის ფიქრობა. იწლება ეგა? ფიქრებზე ფიქრი რა? იმისი. სიყვარული თუ გაქრება, სიყვარული თუ გაქრება, სწორია. სიძლიერეს და კი, მე შენზე ვფიქრობ, ვფიქრობ ზედა ზღვა. არა, ეგ არა. არა, ეს სტანდროს ტექსტია რა. სანქერეს კარგია. და მეორე სხვა სიტყვა. Thinking of you. გავაგზავნოთ. წავიდა შემდეგი სიტყვა? რა? რატომ ამღერეთ შემდეგი ფიქრი? შენზე ფიქრი არმანებებს თავს სადმე არ იქნება? რა სიმღერა? მე შენზე ფიქრი არმანებებს თავს. სადმე როგორ არ იქნება ეგ ტექსტი? შენზე ფიქრი არმანებებს თავს. აი, არ ვიცით. ჩავრჩით. შემდეგი დავიღე. დანარჩენს მაყურებელი და წერს ალბათ კომენტარებში. Next ფიქრებზე მეც გავჭედე არც ვერ მომდის ვერ Next მე შენზე ფიქრი მახსენე აა შენა შოსა დილა დილა მახარა დილედან ჟავა და მოლე ეგ არის რა მეორე შენქენი მეორე დილაზე შენ დილ დილაოდელა დილ დილაოდელა აა დილ დილა მოჭა ძიუ ძიუ კარგი 2-1 აჰა მოგება გინდა ეხეჯი წავედით ეხა უამრავი სიმღერა გაგახსენდებათ მგონი ბათუმი ბათუმი ბათუმს პირველი იყო სანდრო აი ჩვენა დავიწყოთ ბათუმს ხა პირველი არის ბათუმს ქათქათას ბათუმს ლამაზას და მეორე მე ვიცი რატომ წახვედი შენ დღეს ბათუმში რატომ დამიტოვესევ და გულში იწოდე რომ დაგდავებ კარგო ბათუმის ბულვარში მე და შენ მარტო ბათუმში დღეისევ ნათელი აი მე დავაფიქსირე რომ ეს სიმღერა უკეთიცოდა ორი-ორი ორი-ორი შემდეგი სექსი. ისევ სანდრო იყო პირველი. როგორ ჩა. ისევ სანდრო იყო პირველი. ერთი იმღერა შენ ასე შენ სექსი ხარ. აა შენ სექსი ხარ. მეორე? მეორე? Sex bomb, sex bomb. You're my sex bomb. You can give it to me when I need you come along. Sex bomb, sex bomb. სამით ორი. Okay. და დამარცხებული იქნა. რა დამარცხებული? ერთი წამი უკვე დამარცხებული იქნა. როგორ დამოგე? შემდეგი. Next one. შემდეგი. მზე. აშკარად მე ვიყავ. ჩვენ ჩვენ. ვიჟი ხაი ვამღერო. აი ხომ უნდა ვაღიაროთ მინა. ზედა შოკოლადები. უნდა იმღერო ბატონი. ხო, უნდა იმღერო. ზედა შოკოლადები. თუგინდა. გართობა. ზედა შოკოლადები. აა. მეორე.
მეორე მზე ხო? შენ ჩემი მზე ხარ. შენ ჩემი მზე ხარ. ამონ ამონ მავალი. ხაჩა. 3-3. 3-3. წავიდა შემდეგი? Yes. ყვავილები. ყვავილები თავდაცვა. პირველი იყო ბახუტა. ყვანწია უწევია. პირველი იყო ბახუტა. ყვავილების ქვეყანა. ჩოქი ჩემი. ჩამოთვალა ხუთი რაღაცა. როგორ შეიძლება? თქვენი ბრალი. აი იყო. ნუნდება საბა. ბახუტა მოგაწრო. ერთან. აი შენიდან ვერ ხედავ საყვარელო. მაშინ ეს ორი სიმღერა შენ არ იმღერო. საბა ვერ ხედავს იგი. მიდი მიდი მიდი. ვერ ხედავ, არა მსაჯივა, რომელიც ვერ ხედავს, ამიტომ ბახუტა მოგაწრო. ორჩა. ორჩა. ბრმა მსაჯია სულ. მოდი მე. მე არ ჩენიშნია ჩემი თავი, მე დამნიშნეს ამ პოზიციაზე. არა მეც მგონია რომ ვიკამ დამასწრო და მიდი რა. არა ბახუტა ხო დაგასწრო. აი რა სიტყვა იყო და ორივე მიმღერო. თქვი რა სიტყვა იყო? ყვავილები თავდა თავდა. ყვავილები თავდა თავდა მეორე იყო ყვავი ხა კაი მიდი ხა არა რაღაცა არ მახსოვდა არაფერი არ მახსოვდა ჩემი მეზობელი იყო ამ მეგოგო კაი მე უხარშულება მაუსთან ღმერთო ჩემო გამიგზა მეორე იყო ის ყვავილების ქვეყანა ჩოქვი ჩემო ყვავილების ქვეყანა კაიჯო ორგანული სიმღერა ერთი კულავიკას და სანდროს დაიმსახურეს. სინამდვილეში ხო, ანუ სინამდვილეში ეხა იმითა უთქვი რომ ბახუტამაცი არა უიკან პირდაპირ დაიწყო რაღაცების ლაპარაკი და ეგ არ არის წესებში ჯერ და აწაციო. თორე სინამდვილეში შენაცია პირველი. ხო, ნამდვილი მსაჯი. ნამდვილი. ეხა გეჭიროს ესე. აბა შემდეგი. შემდეგი. უიკან უიკენ. ხარი. პირველი იყო მახარა უდაოდ. იო. კარი კლავ არხევს ეს ერთი ნაცნობ წავიდა მეორე დედე კარი ბიჭო კარი ხო იცი თუ ხალი კარი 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 კრიზზე არ არის რამე სიმღერა კარი როგორ არის კი კარი კარის ხო და ლექსად ვიცით ჩვენ თქვი патлеби микриан кардакар хетан икс хетан жарс калахри садахар чаука эси 13-ში და 100 აქვს 6 სიმღერა გარეთმული ჩათვლილ არს ხო? კი და 4 ზუსტად ეგრე იმღერა სანდრომ ლექსი კი 5-მდე ოს თუ ბევრი გვაქვს ა კიდე რაღაც შედი მა ა ოკეი გამგზელოთ მაშინ აა თოვლი მახარა ოკეი მახარა ჩვენ შენ ხელიაცი ამიტომ ვერ ჩაგითვლი და შენ ჩვენ ვარ მახარა ჩვენ მე თოვლი მახარა თოვლი რაღაც დრო უნდა იყოს თონს როგორ არის კი ეგ არის იმას მეკითხები საჯი და მელოდია ვერ გავხსნა ნიმიძე და თოვლი მოსულა ოკეი აკაშეო არის ახალი წელი ორი ხო უკვე თუ ართული ეს რაღაცა უთი თავი მეორე სიმღერა მე მეორე სიმღერა რა თოვს ნანუკა ხუსკიოძის და მერაბ ნინიძის თოვს რა არა არა ეგ უნდა დაიღე არა ის იყო კიდე შენ რა თოვლი შეფანადელი რა შენზე მოკლე თოთული თავი ეგარი ბახუტას და მახარა აშკარად რაღაც ხუთი თონები გზადა დაუთვალეთ იყოს ხუთი ქულა შემდეგი ბიჭო აი გვისწრებს ახლა ხუთი თოთხია ახლა გავათანაბროთ შემდეგი სიტყვა ხელები აუ ეგ ხელები პირველი იყო როცა ბახში ის ქეშე პოპარა არა მიწევი პირველი იყო და სტეფანეს ხელები ხელები და აუ და რამაგარი პირველი იყო ბახუტა და ხელების ბრალი იმიტომ ხელების ბრალია. ხო რა, მოგიცხე. მეგობრებო, მე ვარ აქვს საჯი, ცოტა ხა ეს იჩუმე იყოს, ეხლა უნდა ავხსნა რა მოხდა. პირველი იყო ბახუტა. ბახუტას საერთოდ არ აუწევია, მაგრამ იმიტომ იყო პირველი, რომ ვიკამ როაცია დაიწყო პირდაპირ სიმღერა. ეს არის უკვე ყვითელ ვარას გაჩვენებ. ყვითელი ვარც მე გაგაძევებთ მოედნიდან, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება მოქცევა. უსმინეთ, გეხვეწებ. ხო, მაგრამ ან ჯერ აი მე იმღერა, აი თაგირიცხა უშოს კაი. მაგრამ ჯერაც ვიკა და ვაქმევა. ვაქმევინოთ ვიკას. აი მიდი ვიკა იმე. ხელები. ხელები. აგარ გამახსენდება.
ეს ხეები. ბენდება. და მან თუ ეხება ეს სხვა სტროფში. მეორე ერთი და მეორე და მეორე არის მან ბალიშის ქვეშ შეყო პატარა ხელები. ხოლა ჩაუხვალო. იქელია, მარა იყოს კაი. აუ, მაინც 90-იანების თაობა ვარ და სიტყვებზე წარმოიდგინეთ რა სიმღერები გვახსენდება. ხო. საუცარი. წავიდა შემდეგ. მოდი 7-მდე იყოს, 7-მდე. ეხლა რა ანგარიშია? 5-5-5. მაო, კიდე თვითონ სიტყვა და მოურჩეთ ამაზე. ოკეი. და გადამწყვეტი არის. გადამწყვეტია? მაგრამ. გადამწყვეტი კი არა, ორ-ორი. მაოს ველოდებით მე მგონი, აბა. მე გითხარით და. გითხარი? სა. რა? სა. მახარაია პირველი. სა. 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 ის არა. პირველი ყო მახარა. აუ, ეხა ნახე, ესენი წააგებენ საზე. საში ახედე. რა მაგარია. ერთი ერთი. იმას ეგ ერთი. ნახევარი ქულა. საუცე, ცალწეღან 0 იყო, იმდენი რაღაც გამოსა. ცა მაინც იყოს მეთქი ფიქრობ. ეხა აღარც ერთი არ მაქვს. კაი რაღაცა ხო არისა. Sky Sky ბაშა. აი იმღერე მეორე რამე. შენ რა იმღერე? ა პანჩაში. გიკარდა მაგა. Baby blue. I believe I can fly. I believe I can touch the sky. Ცა, ცა. წაგეს. I believe I can fly. აა, ოკეი, ოკეი. I believe I can touch the sky. აჰა. ორი სიმღერა ქვეს, ამიტომ ქულა ჩაუთვა. ეგ არის, ექვსი და ვერ ყვებით, ამიტომ რომ ჯოში რა ვარ დაცდენილები აზრი არა აქ აზრი არა გენაო 6-5 თორე რა კაი სიმღერა ის უდგას და ჩვენ გვეთქვა სიტყვები და შეგემღერა არ ჯობ და ხალხის გარდა 1-5 ერთი 1-5 6-5-ია აუ როგორი შეიძლება ან ერთი ან ორი ოკეი მაქს დუომატ ვაცადო აბა სიტყვა დიმპიტაური ერთროლოტაცია ყველა, მაგრამ მე მგონი მილიცამეში დაასწროს სანდრო. დიმპიტაური, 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 ტაური, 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 დიმპიტაური, ტაური, ტაური. მეორე? დიმპიტაური, ტაური, ტაური, დიმპიტაური, ტაური, ტაური, დიმპიტაური. რა თქმა უნდა, ქულა გეთვლება. დამემტკიცეთ რომ ეგრე არა. აი, 6-6 და 6-6 და გადამწყვეტი ხელი. ბოლო სიტყვა. სანდრო. ბოლო სიტყვა. ჩაწიეთ ეგეს. აა, ჩაწეული გვაქვს. გოგოვ. მახარა იყო პირველი. მახარა იყო პირველი, რა თქმა უნდა. და მოდი გოგონა. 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 ეგრევე. რა ვარ, როგორ არის? გოგონა. გოგონა. მეშენ. კი ბატონო. ჯერა რავინ როგორცარი. მოგებული, მოგებული ჯგუფი მახარა და ბაკოტა. 7-5. შეიძლება იყოს 6 რას და 6-5 იყოს. საჯი არ მოიყიდული. ჩეულებრივი სუძია. მოთხის სიმღერა. აქეთ ძივარ და უფრო მარტო თქვარნა. შეიძლება თამამა თითქოს რომ დაგჯაბნეთ. აუ მაგრამ მოკლედ მაო მოცა თამაში დასრულებულია დარწმუნებული ვარ რომ მაყურებელმა ჩვენზე უფრო განსხვავებული სიმღერების ტექსტი ან სიტყვები მაინც დაწერეთ მალე გამოვაცხადებთ მე სამწუხაროდ შეიძლება მაგას აღარ ვიყო სხვამ გამოვაცხადოს მაგრამ დამჯერა რომ იაქ ხო დღესაც ადრე უნდა წავიდე მაგრამ ეხლა მე არ მინდა რომ მაო მოვრჩით ამ თამაშს მოკლედ შეგიძლია გადადო თუ რამე სიტყვები გქონდა სადმე ჩამოწერილი პრობლემა აღარ არის გადავდო ერთი ეგეთი კითხვა მაქვს სანამ დაგემშვიდობებით შენი აზრით კორონავირუსმა სოფლიო დონეზე არ გეკითხები აი საქართველოში შეუწყო თუ არა ხელი რამის განვითარებას აი რამე სფეროს აი რა განავითარა ან პირიქით შეაფერხა ძალიან ხელების დაბანვა ხელის ბანვა ხელის ბანვა ის რავი ხელის ბანვა განავითარა ვინცი ბანდა იქამდე ეხაც იგივე ხალხი ბანს ხელსაც და რა იგივე ხალხი მე მგონი არ ვიცი ალბათ სწორი იქნება შენ რო აი ხელოვნების სფეროზე ილაპარაკო რა რაღაცა ეგეთ სიტუაციებში ხო რაღაც ხელოვნება თითქოს გადადის ხოლმე რაღაც სხვა პლანზე ეგ რამდენად ხო რამდენად მნიშვნელოვანია კი არა რაუნდ როგორ ხდება მე ისევ წინა პლანზე გადმოსვლა და ასე შემდეგ პლანზე არ ვარ ამიტომ ვიღაცა უნდა ან სხვა კარი ან
ხო, გეთანხმები. მოგლეთ, სანამ რთული კითხვები მიგვიყრია ახლა მოსთვის, ის დროა რომ მადლობა გითხრა რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. გაგვიხალის ეს რამდენიმე წუთი დარწმუნებული ვარო მაყურებელმაც ისე ამოვნა. მოგლეთ შენ სტეფანიასას, სტეფანეს, ყველას თელოჯახს მოკითხვა და გიისურვებ ჯანმრთელობას, წარმატებას კარიერაში. Сул моутмадуэлит рамеа шенс намгэрзе ай 2 3 მომღერალია ქართველი ხა დანარჩენ ორს არ ვიტყვა ერთ-ერთი შენ ხარ ვის ნამღერზეც მეფიქრება ხოლმე და აი ნაღციამურებას ვიღებ განსაკუთრებით ლაივში თუ ისმენ ა ძალიან მაგარი ნიჭის ადამიანი ხარ და მინდა გისურო სულ სულ ეხლა კი უნდა დაგემშვიდობო წარმატებები და გემშვიდობა რომ იყავით ეს სტუმარი საუკეთესო სურვილები დიდი მადლობა წარმატებები კარგად ჰა მოკლედ გადავიდეთ შემდეგ სტუმარზე გადავიდეთ როა ცოტა არ მოვისურვებ და არ წავიმღე რო აი შაბა დიმიტარ მოკლედ სანამ შემდეგ სტუმარზე გადავალთ მითხარ ამ სიტყვა ერთი ნებისმიერი სტომარი. კარგი. როგორც უკვე თქვი, ჩვენი მომდენო სტომარი თავში ვახსენე რომ გვეყოლება ელჩი, რაც ნამდვილად არაორდინალური ფაქტია, მაგრამ ბედნიერები ვართ რომ ეს შესაძლებლობა მოგვეცა და თვით იზოლაციას შეუძლია რომ ესე იგი უმასპინძლოს ისრაელის ელჩ საქართველოში. როგორც უკვე ვახსენე, ეს ისრაელი, ეს ის ქვეყანა, რომელთანაც საქართველოს 26 საუკუნოვანი მეგობრული ურთიერთობა აკავშირებს და ამას გარდა Facebook-ზე ალბათ ყველანი წავაწყდებოდით უკვე გვინახავს მე მაგალითად ვნახე შემთხვევის წავაწყდი გამომიგზავნეს Messenger-ში მაგრამ როგორც მე აღმოჩინე ძალიან პოპულარული ყოფილა ეს ესე იგი ელჩების არსებობენ ადამიანები არსებობენ დიპლომატიური წარმომადგენლობის წევრები რომლებიც განსაკუთრებულად უდგებიან აი მისიის პერიოდში რომელ პერიოდშიც ისინი ამ როტაციის პრინციპით ხო იცვლებიან ხო და არიან ელჩები რომლებიც ძალიან განსაკუთრებულად უდგებიან ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებულად უყვარდებათ განსაკუთრებულად პოზიციონირებენ განსაკუთრებულად პრომოუშენებენ თავის ქვეყანაში. ისრაელის ელჩი დღევანდელი სწორედ ასეთი ადამიანია. მის Facebook-ს თუ გადააავლებ თვალს, ნახავთ რომ უზომო რაოდენობის პოსტი არის საქართველოზე, სულ კეთილგანწყობილი კერძებზე, მოგზაურობაზე, ქვეყანაზე, ბუნებაზე და ასე შემდეგ. ასე რომ სიამაყით გარდა იმისა, რომ 26 საუკუნე გვაკავშირებს, კიდევ არის რაღაცები, რაც გვაკავშირებს. ამას უნდა მოგვიანებით, ახლა კი ის როა, რომ საბამ გამოაცხადოს, ვინ არის ჩვენი მორიგი სტუმარი. 26 საუკუნე უქონდა ერთი მინდორი, მისი აღმატებულება ბატონი რან გიდორი. მოგესალმებით, საგესალმებით. Hello. Hello. გამარჯობა, გამარჯობა. გვიხარია რომ ჩვენთანითად ხართ. ალბათ სულ ოფიციალური წარდგენები გაქვთ ხოლმე და ესე სიმღერით წარუდგენი ხართ ოდეს მე ვინმე ეს. The happy to host you. Thank you. And დიდი მადლობა. Maybe most of you are present officially. Anyone presented you with the song? This guy could just present you with the song. Thank you very much. It's my pleasure to be a guest in your show tonight. And it's an opportunity to stay up late. Okay. This is დიდი პატივიერი იმას თქვენი სტუმარი და ასევე შესაძლებლობა რომ ბიანობამდე იყოს ფრიზლოჩი. ძალიან კარგი. აქვე მოდით, რადგან ბატონ ელჩის გარდა ახლა კაცში თქვენც ხართ, ვიცით რომ თქვენ რუსულდანი ზანდებით, წარგვიდგინეთ თქვენი თავიც, ანუ მუშაობთ ხომ საელჩოში? კი ბატონო, მე მუშაობ ისრაელის საელჩოში, მედიისა და კულტურის დეპარტამენტში. და რანგიდორი ალბათ იცით ახალი შედარებით ახალი ჩამოსული იანვარში ჩამოვიდა და ადრე უკვე 90-იან წლებში უკვე იყო აქ ჩამოსული საქართველოში. ხო, მაგრამ როგორც ჩანს ჩვენმა ქვეყანა მოასწრო და თავი შეაყარა ბატონ ელჩს, ეხა ცოტა ხნის წინ გავრცელდა ვიდეო ერთ-ერთ ქართულ სიმღერას უფრო კონკრეტულად კაიაკატას როგორ მღერის. მოდი ჯერ ნახოთ ეს ვიდეო და მე დაუბრუნდი. ბატონო.
გავიძახა კოპილა ბილეთი მშაბ და მოლი don't play with us ridiculous cuz a bad boy is only says you can never be dumbass have a boy that we can dumbass and you want my super dumbass Сейчас вы курите по постам тенс. Браво! Магария, хоча. Аба рам могафикрат эс видео батано элчо, ану кая ката шегиқвардат ту ра раме сва сва история. Well, during my first 2 months here, January and February, I explored many of the bars and clubs and restaurants in Mount Pinsent. And I noticed that I kept hearing the same song over and over and over again. Al pirveli ori tve rodesats arti qo zan bevul adgilas gadioda barshi da ese video simgera charcha gondebashi. Yeah, so the first few words I learned in Georgian were kayakata, saperavi and bolomde. Okay. Ბოლომდე ბოლოსიფა. ესე იგი, უკვე დაახლოებით ყველაზე მეტად რა უყარს, არა? კაიაკატა, საფერავი. ხო, გადმოეცხო ქართულად. მესამე ბოლომდეო, ბოლომდეო. საფერავი ბოლომდე. Okay, okay, okay. კარგი, კერძებზე, სიმღერებზე ვილაპარაკეთ. რა თქვენ კიდე რა საინტერესო ხოლმე ზოგადად რაღაც სტუმრების დაკვირვება ჩვენ ქვეყანაზე. რაღაცებს ჩვენ ვეჩვევი და ყურადღებას არ ვაქცევთ. აი, რამ გაგაკვირვათ ან რას გამოარჩევთ? რამე იქცია თქვენი ყურადღება? What you found new in Georgia here? What you know is special? Well, I was here for the first time in the late 90s, between 97 and 2000 when the situation was very difficult. So when I came back after 20 years I didn't recognize the country. Okay. It was like a completely different world to me. But luckily I still kept in touch with many of my friends from 20 years ago, so it made it easier for me to get to know Tbilisi again. Ანუ 20 წლის შემდეგ უკვე თითქმის სხვა ქალაქი იყო, მაგრამ ძველი მეგობრები აკყავს და შეუძლია ახლიდან გაისმოს ისევ ეს ქალაქი. And luckily my friends are telling me about modern Georgian culture. For example, I know that one of you is called Sotne. მინდინარე მოვლენებსაც უყურებ. ჩეცედეში ჩარჩენაც მოასწრო ესე იგი ბატონმა ილჩმა, ძალიან კარგი. კი ბატონო, თქვენს გიცნობთ. კი ბატონო. And you know the second guy what is his problem? Да. არა მარტო სეკე პრინცი. Who is that girl? the wife of Sotne. არაცოლებრივი მეუღლე Sotnes. ალბათ ეს პირველი ქვეყანა. In Israel we have 100,000 Georgian Jews who emigrated to Israel. So many of them watch Georgian TV every night on the internet. Okay. ანუ ასეთი ქართველი იმიგრანტი რამ ისრაელში და ისინი ყოველთვის უყურებენ ქართულ შოუებს. მოდით მივესალმოთ ყველა ერთად საქართველოდან წასულ ქართულ ებრაელებს, რომლებსაც ვიცი რომ არ დღემდე შენარჩუნებული აქვთ ეს ურთიერთობები, აქ ნათესავები ყავთ და ეს ადამიანები არ დაკარგულან არც საქართველოსთვის და ისრაელისთვის ხომ პირდაპირ შენაძენები არიან. სწორედ ალბათ ეგ არის ყველაზე მაგარი ამ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობაში, რომ თბილისელი ებრაელი იქ წასული ისევ თბილისელი ებრაელია და ძალიან ბევრი მეგობარი მყავს მე პირადად აქედან იქ წასული და ძალიან ცნობილი ადამიანები მათ შორის და მოკლედ ჩვენი ოჯახებიც ხო ძალიან გავს რაღაც ურთიერთობები ოჯახური რაღაც ტრადიციების გვაქვს ერთნაირი გვაქვს და ასე შემდეგ. ამიტომ გვიხარია და once more we want to welcome you in Georgia. This is your it's first time you came here but you are like now
you're honest. I said, how to say? Rasa. Honest, kira. Umaglesi ambassador sogorunda utxa. Your honesty. Rasa segit. Your excellency. Yeah. Sorry. Didi Maglova. Didi Maglova. Da, mocharule biortro. Moglet. Har daiz otkueni esegi salcho kariera. Oela perit. Inaris magram. Magra მე მინდა კითხოთ როგორც ვიცი ჩვენთვის ჩელენჯი გაქვთ მოფიქრებული და მაინტერესებს რა უნდა გავაკეთოთ. So first of all I know the Georgian people are very very proud of their football tradition. აჰა. ქართველები ძალიან ამაყობენ მათი ფეხბურთის გულშემატკივრობით და ტრადიციებით. Secondly I know that in Georgia Israeli women soldiers, women who serve in the Israeli army are very popular. ასევე სვენიარო ისრაელის ისინი. სალბინს ჯარში მსახურობენ გოგონები ძალიან პოპულარულია. So I asked my daughter Anna, who you are now seeing on the screen, to start this challenge and challenge Georgian men, but especially Georgian women, to take part in our competition. და თავის ქალიშულს რომელიც მსახურობს ისრაელის ჯარში, სთხოვა რომ გამოიწვიოს ჩელენჯი ქართველები, განსაკუთრებით გოგონები, ამ სპეციალურ ჩელენჯში, რომელსაც Maybe Russo, you can explain the rules. Yes, please. ანუ ჩელენჯის აზრი ის არის, რომ რამოდენიმე ადამიანმა უნდა აკენწლოს მარათონულად ბურთი. ნუ აზრი ის არის, რომ ბიჭებს რა თქმა უნდა ადვილად გამოუვათ, ამიტომ ერთ-ერთი მონაწილე აუცილებლად უნდა იყოს გოგონა. ჩვენც გოგონას აქ ერთ-ერთი უნდა იყოს გოგონა და ამ წესები ისეთია, რომ არ არის აუცილებელი ძალიან მაგრა კენწლიდან. უბრალოდ თავარია შეთანხმებულად და რაღაცა ტიმვორკი ანახო. ანუ ჯარშიც მათთვის აი დისციპლინა და ორგანიზებულობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელია და ამიტომ აი ესეთი ტიპის თამაში მოიფიქრა, სადაც თავარია შეთანხმებულად იმოქმედოთ და ძალიან მაგრათაც თუ არ კენწლი, მაინც შეიძლება ძალიან კაი შედეგი აჩვენო. და თუ ვაჩვენოთ ეს ჩემი შესაძლებლობა. გასაგებია. კი, კი, კი. მივხვდით ყველა. თუ არ აკეთებთ მე და ვიგამ ბურთი. აბა მიდით. ოღონდ ბურთი კი არა, ცოტა უფრო რთული რამ, ხო არა აკეთებთ მე და ვიგამ. მე უშვენიერესმა და ულამაზესმა მანიკამ გამომიწვია და აი ეხლა კი ბატონო, მანიკამაც მიიღოს გამოწვევა. გამოწევა მიღებულია, მოკლედ და ქაღალდის რატო? საინტერესოა, ქაღალდის რატოა? იმიტომ რომ უბრალოდ უფრო ადვილი ასაკენწლი იყოს, რაც უფრო მსუბუქი ქაღალდით იქნება და მსუბუქად დამაგრებული, უფრო ადვილი ასაკენწლია ნებისმიერი მონაწილის. კარგი, მაგასე. მე ვარიანტი უფრო რთულია. თითოეულს აქვს თავისი ბურთი და ერთი რო იწევს მეორე, სანამ პირველს დაუვარდება, მეორე უნდა გააგრძელოს, ოღონდ თავისი ბურთი. ანუ უცხოეთრები. და შესაბამისად ასე რიგრიგო ჯერი გადადის ერთიდან მეორეზე და ჩვენა რო. ნუ აზრი იმაშია, რომ ერთი მაინც 3-4 ჯერ მაინც თუ კენწლის, სწორი ორგანიზებული შემთხვევაში შეიძლება რომ დიდხანს გააკეთოთ ეს მარათონი. და თუ ეხლა შეგიძლიათ დაახლოებით გავაკეთოთ. თელი საღამორო კენწლონ შეიძლება, ხო? ანუ რა კარგია. ანუ ვინც უფრო ყველაზე შეიძლება თავარია რომ უნდა თქვათ, რომ ვინც ყველაზე კარგად გაახსნებს ამას თავს, ან პირველი ადგილის პრიზის მფლობელი მიიღებს ძალიან ძალიან კარგ პრიზს, ანუ ვაუჩერს ერთ-ერთი ვაა, საჩუქარი მომია, ვაუჩერს მიიღებს, მოგებული. არა, მე მინდა რომ ვიგამ გაიმარჯვო. ან შეხوار გინდა, ჩემ გარანტიას. ვიკა გაიმარჯვეს. ვოუტ, ვოუტ ვიკა კალანდია #ვოუტ ვიკა კალანდია გავაკეთოთ. მე და წაცი შე. ჩვენ გვერდზე ყველაფერი წესები მოცემული. ოკეი, ძალიან კარგი. მაგილოსაც აბა უნდა დაუთმო. მე ვიცხებდი შენო. მიდი, დაიწყე. წავიდა. ერთი წამი. Erdi, ori, savi! Tavide, tavide. Sa? Eta, ari, uo, modi, modi, tavide, modi, saba, shengari, heger. Modi, me tavu, itzke. Kari. Sam. O, sam. O, acha. Si, o, uva, da, itzke. Yeee! Acha.
აუ საბა ეგმურთელი ყოფილო აი მომღერალი ღია საბა დამთავრდა გადაცემა მიკა დაიწყე შენ რა სტუდიო კი არა ხო კარგი, მოკლედ ჩვენ დაწყვეტებით რომ ჩვენს გუნდში ვიპოვნით გოგონას, რომელიც მინიმუმ სამჯერ მაინც აკენწლის, შეიძლება პროდიუსერი იყოს და ამ ჩელენჯს გავაგზელებთ სიამოვნებით. მოკითხვა, ესე იგი, ბატონი ელჩის შვილს, რომელიც ახლა მსახურობს, რა ძალიან სასიამოვნოა. და გვიხარია, რომ ადამიანი ჩამოვიდა ქვეყანაში, რომელმაც მოახერხა და სულ რამდენიმე თვეში ძალიან კარგად დაგვამახსოვრა თავი ასე პოზიტიურად. Yeah, so we are very grateful. We once more want to thank you for making this challenge. And we hope that we'll meet some days after quarantine will end, or some days, I don't know, maybe you'll have a meeting, maybe we'll make Supra, who knows. შეიძლება რა Supra-ს დაგვატიჟოს. მოკლედ, როგორც კი დასრულდება ეს მძიმე დღეები, იმედია რომ იქნება რაღაც მიღება და ჩვენ მოწვეულები ვიქნებით ამ მიღებაზე საალჩოზე. უკვე ხო და კი, მოკლედ, ამას გარდა იცოდეთ, რომ ჩვენ ყველანი და მთელი ეს არხი და ჩვენი გუნდი ეს გადაცემა თქვენს გვერდით ვართ. მადლობას გეუბნებით იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც ისრაელი საქართველოსთვის აკეთებს. თქვენ ამ კარანტინის პერიოდში გახალისებისთვის ჩვენც ეს ჩელენჯი პრინციპში ფციში, იმიტომ მოვიფიქრეთ, რომ კიდევ უფრო გავახალისოთ ეს პერიოდი. კი ბატონო. და როგორც თქვენ დეტალები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი სელფჩოს გვერდზე, ისრაელ ინჯორჯია Facebook-ზე. ისრაელ ინჯორჯია, ოკეი, შევდივართ ისრაელ ინჯორჯიაზე და ერთი ბოლო კითხვა გვაქვს სანადაგემშვიდობებით. ბატონებს ელს ვკითხოთ, ვინმე ხომ არ უნდა რომ პირდაპირ გამოიწიოს ახლა და ან თქვენ ხომ არ გაქვთ რამე ვერსია და ჩვენ იმას გამოვიწევთ ჩვენი გადაცემის Facebook-ით. პრინციპში თქვენ გენდობით, ვისაც ოკეი, we are free. კარგით. მოკლედ. გემშვიდობებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნახვადის კარგად კარგად მადლობა. რა კარგია ეს აცი დღეიდან ხალხო ყოველ სამშაბათ ჩაგვერთვება სხვადასხვა ქვეყნის ელჩი ჩელენჯებით. მოკლედ. საბა ეს თამაში გაქვს, მე ცოტა ვჩქარობ დღეს ადრე სხვა ხალხის უნდა გავახარო, ამიტომ ადრე უნდა გავიდე და მოდი ეხა ჯინქსი რომ დავაანონსე ყოველ თამაშის სახელი. კი, ბავშვობიდან თამაშობდი ჯინქსობას. ჯინქსობას. ჯინქსზე ვარ გაზდილი ხალხო. მეგობრებო, ხო. აქაც ჯგუფებად უნდა გავიყოთ, როგორც ვზივართ, მოდი აღარ შეგაწუხებთ, ისე გავიყოთ. ეხა აგიხსნით თამაშის წესებს. აი ესეთი ხელთათმანები გვაქვს, რომელიც ერთმანეთს აქვს მიკრული და ეს ხელთათმანები არის სიახლოვისთვის. უნდა გაიკეთოთ და ერთმანეთს შეეხოთ. რაში დაგჭირდებათ ეს ერთმანეთთან შეხება? ახლა მალე მიხვდებით. თქვენც გაქვთ თქვენი ხელთათმანები, ნუ შეიძლება ზევარ გაზდილი. შეეხეთ, შეეხეთ, არანაირი პრობლემა არ არის. ჯერ ერთი თამაშობს მე. პარალელურად ვითამაშებთ. მოკლედ აი ამ ფურცლებზე წერია რაღაც სხვადასხვა თემები. და ამ თემებს თქვენი ამოცანაა რომ ამ თემებზე გაგახსენდეთ ერთი და იგივენაირი სიტყვა. მაგალითისთვის მოვიყვან თუ წერია ქართველი ფეხბურთელი და თქვენ ხართ ერთ ჯგუფში, სამამდე უნდა დათვალოთ ხელები გაქვთ ერთად ეს. არველაზე. არა, 1, 2, 3. გიორგი ლორია. იტყვით რა, თუ სხვადასხვა რაღაცას იტყვით, მაშინ ქულა არ გეთვლევათ. ანუ თქვენი მიზანია რომ აი ამ სიახლოვით მიხვდეთ.
მიხვდათ ფიქრს. ეს ტელეპორტაცია. ტელეპათია, დიახ, ტელეპათიური თამაში გვაქვს დღეს, დიახ. აა. მოდი კაკულიას. ეხლა როგორ ვითამაშებთ? თქვენ დაიწყებთ. კაკულიას სამომავალო. აა, კაკულია კალანდია მოიგებენ ამ თამაშს. თქვენ გექნებათ სამი სიტყვა, სამი სიტყვა კი არა, სამი თემა, ჯერ არა იყო, ჯერ არა იყო. სამი თემა და თითოეულ თემაზე გექნებათ სამი ცდა. ანუ თქვათ გიორგი არველაძე თუ ვერ გამოიცანი, მეორე ჯერ ლორიასი თქვი და გამოიცანი. გამოიცანი კი არა, ერთი და იგივე თუ არ. ეხო უნდა დაემთხვეს რა, თავარი არის ეგ. მეგობრებო, ეს ვინ იწევს? და რა თქმა უნდა ვიკა და სანდრო. აჰა. ამერიკის პრეზიდენტი. შეგიძლიათ დათვალოთ მელა. დაითვალეთ. თვალებში უყურეთ და მიხვდით რას ფიქრობთ ერთმანეთი. რას ფიქრობთ ერთმანეთი? 1 2 3 ბარაკ ობამა. არა. არ გეთვლებათ, იმიტომ რომ გუშზე ვფიქრობდი. მაგრამ შეგიძლიათ მეორეც და ზუსტად ამერიკის პრეზიდენტი. 1 2 3 გუში. და მესამეც და მესამეც და იგივე სიტყვა. 1 2 3 გუში. რომელი? იმან დიდი კარგო, მამა გუში თქვა იმან შვილი. მოდი 1 2 და წააგე. არა, არა, არ მოსულა. მოიცე, იგი ისევ ჩვენ ვართ. აა, ისევ თქვენ ხა? მეორე თემაც თქვენ. ჩვენ შევხორცდით აქ და საკანცელარიო ნიუჩი. ო, sorry man. აჰა, აქეთ თქვენ. 1 2 3 აი ესენ კარნახობენ ერთმანეთს. სახე შენდოთ თვალები ხო? 1 2 3 თორე ისინი რაღაც თვალები თუ კარნახეთ მეგობრებო, პირითა. აა, არა, პასტა და კალამი ერთეგი. პასტა და კალამი ერთეგივე, მაგრამ უნდა დაგეთვალათ. ბიჭო, კარნახობენ ხო ერთმანეთს? კალამი. აჰა, კარგი. ორი ქულა გაქვთ, არ ვიცი რამდენად სწორია ეს. სწორია, არა. ორი ქულა გაქვთ. მიდი, მესამე. ხილი. მადე. ხილი. ორი უკარნახონ ერთმანეთს. აა, რამდენი ვარიანტი? უი, გუში, მაიცა. გუში ხელი არ მოჭამაში რა პროდიუსერი. უნდა დაიწყო 2 3. მარტივი. კარგი. მეორე ვარი, მეორე ჯეროც გვაქვს. 1. 1 და 2-ს აღარ ამბობ. 3. მარტ. აწყე. კაი. არა, არითულება. მე 13. მე 13. სხვა უნდა იყოს. რა, 1 და 2-ს როცა იძახით. კარგი, მისმინე. 1 და 2-ს როცა იძახით, პირველზეც და მეორეზეც ეგ არითულება. კარგი. პორტოხალი. აუ, ნოსარია. მეგობრებო, დათვალა და გავიჩა. მეგობრებო, რაიმეში ისთვის ხარ? ნოსარი. თქვენი თქვენ წესები თავიდან აგიხსენით, თქვენ ხართ ნოუც არ არის, ერთს ხართ. ერთს ხართ. მორჩაა. არა, მორჩა უკვე მოიხსენით, აზრი აღარ აქვს. ეხა თქვენი ჯერია. გაა, მორჩა. აუ, საბას არ მოწონოთ რა. როგორ არ მომწონ ხარ? ქართველი მომღერალი ქალი. სამამდე უნდა დაითვალოთ გაგახსენე. შემომხედე. 1 2 3. ნაკლებად. არა, სწორია, შემდეგ იცრა. 1 2 1 2 3. მაუდარცმელიც. აი, აი ხარ იყო რამე თქვი რა. მესამე ჯერ, მესამე ჯერ. მოვიცაკევიდა თულაში. აა, მოიცა. მოიცა გავიხსენ. თუ კაცი რო ვთქვა თქვენ. არა, არა, მოდი ქალი. იცი ვინ მე? აი გამახსენდა ჩვენ გადაცემები და. ცად მითხარი? არა, არა, თქვა შეიძლება, აბა დაითვალეთ. რა? 1 2 3 ნინო ჩხეიძე. კოჩა, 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 ერთი ქულა გაქვს მეგობრებო. მე იმას ხაზე გამახსენდა. შემდეგი თემა. შეიძლება. აბა კარგად უსმინეთ. ალკოჰოლური სასმელი. ვა! რა ვარტყავთ ეხლა სამ. რაღაცა იქნება. მიყურე. ა. ოკეი. სამანდე და თუ არ დაგავიწყოთ. ანუ რამე ხო, ანუ ბრენდი უნდა ვთქვათ თუ არა? სასმელი, სასმელი, სასმელი უნდა ვთქვათ. აი. 1 2 1 2 3 ღვინო. ვიცადი რომ არაყს ამბობენ, ვიცადი რა. დაგი მეორეც და უფრო გვინდეს და არაყს ვეღარ ამბობ. აა, მაგას აღარ ვამბობ. მაშინ 1 2 3 ვისტი. აი, რა ვისტი და მესამე მეგობრებო. აი, გადა. მესამე თქვენთვის ბედნიერია, წინაზე მესამე მესამეზე მოიპოვეთ ქულა. 1 2 3 კონიაკი, ხო? ბიჭი, აჭა ხო არაფერი. არა და ორივეზე ვიცოდი, რომ მაგას ორივეზე ვიცოდი, რომ მაგას. მე ციმენ არახს რომ. მეექვსე თემა. ხო, კაი. ქართული კერძი. ქართული კერძი. აი, პირველივე. ხო. 1 2 3 ხინკალი. ოჩა. ო. 3 1 მეგობრებო. იქ ნახე, არასწორად. არა, ჩაანაცვლებენ აუ.
გავაცილებოთ 3-1-ა მეგობრებო. დასვენე მიდი შენ მე მე დავასვენე. აბა გაიგეთეთ ხოთაც მანები. მე ამასობაში მე7 თემას გამოვაცხადებ, მე7 თემა ფერი. მოდი. სანდრო ფერი. აუ შემოხედე ხა ფერი. 1 2 3 წითელი. ოჩაკ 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 შემდეგი თემა უცხოური ფილმი 1 2 3 წამი მოიფიქრე 1 წამი ან ზამბო რამე აი პაპსა ეს საუბარი არა ხელი საუბარი არ შეიძლება ხელი და თვალები სამი ტიტანიკი ტიტანიკი ეს იყო წაგება რა თქმა უნდა ეს იყო აი ჯეირანში რომ ჯეირანი და მე სამეც და 1 წამი აუ 1 2 3 ერთხელ ვიცოდი რომ მაგასიზა არც ეს ერთად არ უთქვიათ არეთ არ გიძლებათ ერთდროულად კარგო ამბო არა ერთად გიძლებათ ეს მოტრიალდი რა ძა არ ჩავხართ და ხალხი ვერ ხარ არა რა ერთი მორჩა ტიტანის როგორი ამბო 2 3 ამომეწრა ფილმებს ეს უკვე მე4-ია მე არ შეიძლება უცხოური ფილმიო თქო აღარაფერი აღარ მოთქვა ეს თემა მორჩა შემდეგი კარგი კარგი შემდეგი თემა თანხმოვანი. აი, თანხმოვანი. ანუ აიო არა, ასე დანარჩენები. ესე იგი 1 2 3. ი. ვიცი რა. ი არა მე. აუ, ითქვა, აი. კაი, ი არ არის ხმო. კაი, თანხმოვანი. ამას მოვჭრი. 2 3. ჯ. მესამეც და მეგობრები. მესამეც და. მე 1 2 არა არა მეგობრებო ანგარიში არის 3-3 3 რანაირად არის არ გამოუჩინე 3-3 რანაირად არის 3-2 არის 3-2 არა არაფერი არ უთქვამთ ჩაასწორეთ ძალიან კარგი რომ ჩაასწორეთ თქვენი თემა დიახ თეუზის სახეობა მალე ობა ჰე 1 2 3 კალმახი იო ოჩა ოჩა დაგემატეთ ერთი გულა 4 2 მეგობრებო 4 2 შემდეგი თემაა სერიალი ვა სერიალი აუ აკ რა ვერ გავა აუ აკ გავარტავ რა ეს გავარტავ 1 2 3 ჩუცუდუ შემდეგი თემაა ჩუცუდუ სიმპათიური პოლიტიკოსი სიმპათიური. აუ იმათ რომ მოსულოდოთ. სიმპათიური პოლიტიკოსი. რა ხდება? აუ ნეტავ ვიზეპირო. პრეზიდენტ. აუ პარტნიორი მიდი, სანდრა. არა, იმ. მალე, მალე, სერიალი და. სერიალი. არა, შემდეგი არ შეიძლება. სიმპათიური პოლიტიკოსი. 1 2 3 ზელენსკი. არა, შემდეგი, მალე, შემდეგი, შემდეგი, შემდეგი. სიმპათიური ხო შემდეგი? აიშა რა ქვია? აიშა რა. ვინ არის სიმპათიური? მე დაგიწვით უფრო გაგირთულებთ. 1 2 3. არ ვიცი. გაი და ბოლო ჯერ დაგიწვით. შემდეგი. ბოლო ჯერ დაგიწვით. 1 2 3. აა, ვერ გაიშა. მე როგორ სიმპათიური? არი, არი, ეს თემა არ ჯაგეთულა. სანდრო გასაქცევია, მეგობრებო. გემშვიდობებით ყველამდე. მე ჩაგანაცვლე. მიდი, მიდი, მოიგე საფა. შენ გიგვრა მე ვიქნები. ყველამდე. კარგად. მოდი ნახოთ შემდეგი თემა. ეს შეგატოვა ხო? ეს უკვე ჩვენ. არა, ორი იყო ჩვენი, მარტო ის ეს ორი. არა, 12 სამზე ზუსტად იყო. 12 სამ. ბიჭო, ეს ორი გქონდა, მეტი არა. ესეც გქონდა. სერიალი. თევზის სახეობა. კი, კი. ჩვენი ჯერია მუსიკალური ინსტრუმენტი. აჰა, იმედია გაარტყა. მოდი, მოდი ეს ხელში ის ფქნა. ხა ჩვენ ვიგრძნობთ ერთმანეთს, ნახე როგორ რა თქმა უნდა, მე დაგიტვით. აა, რა თქმა უნდა, თქმელი 1 2 3 პიანო, თქმა ყე. მაგორს ვეღარ იძახით. 1 2 3 ფანდური. ვეღარ იძახით ვერც მაგას. ერთი ცოტა ნელაკენით რომ რაღაცა და გადაწყვიტოს რას ამბობს. კაი, აბა მოდი გადაწყვიტოთ. 1 2 3 საქსაფონი. ინსტრუმენტი. კაი, შემდეგი თემა არ ვიცით. მეგობრებო, რა არის? რა არის? ხე. ხე. 1 2 3 ჭადარი. 1 2 3 წაბლი. 1 2 3 ბატანი. ვორჩა და გათავდა. ჩვენ? არა, ეს არა, ჩვენ ვართ. აცებელი ცხოველი. მოდი. 1 2 3 ბექვი. ოჯა. 1 2 3 ლომი. ალადეს. ჩვენ გვაქვს მეგობრებო 5-3 5-3 აბა 3 თუ რაღაც კარგი თქვენი თემაა ხეულის ნაწილი 1 2 3 ხელი ხ
ხელი და იდაყვი ხო რა იდაყვი რა ხელი მაცვი მორჩა რა მართალი ხარ კაი მაშინ გავმარტივი და 1 2 3 ფეხი კარგი შემდეგი თემა ქალაქი ევროპაში 1 2 3 ბერლინი 1 2 3 მილანი მე წამოვედი იტალიაში კარგი ქულა იყო ნამდვილად შემდეგი თემა ნოტი აუ 1 2 3 დო ოჩა ოჩა ზა ოჩა ჩვენი ჯერია თამაში ძალიან გამანადგურეს 8 3 აი დაი ვებს ფიქრობ ძმო ყველაფერი მესმის და ცოტა აბა მოდი რა მიდი ეს კუჩენი დაგვეხმარე მაშ ასე ავტომობილი ახრა რა თუნდა ეხა ამას ბევრი ფიქრი პირდაპირ ვთქვით 1 2 3 მერსედეს მიდი. რა თუნდა ეხა ამას ვადე ფიქრი 1 2 3 BMW. ყოჩაღები, ყოჩაღები. მთი. აქ ალბათ ცუდათ არის თქვენი საქმე. ავტომობილის ნაცი. ნაცი, არა, ვიცი. მოიცა ერთი წუთი. მიდი. 1 2 3 გიტარა. ოჩა. ეს უნდა გამომეცნო. მატორი გიტარა. მართალია, მართალია. გიტარა, ხო. ერთი იცოდა რა შეიძლება. ერთი წამი, ერთი წამი. მიანინო. ერთი წამი. 1 2 3 საჭე. საჭე. ვა, ხედავ და მე სამე ვარ. მიანინო. ერთი. 1 2 3 კატალიზატორი. კარგი, შემდეგი. ფეგბურთელი. კარგი, მოდი. 1 2 3 მესია. ოხო. შო 1 2 3 არველაძე შემდეგი კიკე კიკე კასია ფეგბურთი ან კიკე არის მაგრამ კიკე იცის პირველი მესი კიკე ან კიკე ხო აი ვერ არა ეს ხოლმე გვეთვლება მესამეც გვაქვს ეს გვეთვლება 1 2 3 რონალდო მორჩა და გაქვს ლაი შემდეგი გეთქვა რა იყო საბა ერთიც დაგვჭა არა, არა, 3 იყო თქვენ. არა, 3 იყო, 3. 3 იყო, ეხა თქვენი ჯერია. კი. თქვენი თემა ქალის სახელი. 1. ხო. რა თქმა უნდა, 1, 2, 3, ვიკა. სანუ გეთ ერთმანეთს. 9, 4. თქვენი შემდეგი თემა ზაღლის ჯიში. ოო. დავაი, ხა. აა, მოიცა ერთ წამი ვიბძნო. ჩვენებურად. აა არ ვიცი რა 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 ცოდნა უნდა მაგას 1 2 3 მეცხვარე აა არა და მზე მზე დაიწყე მეცხვარე კაი აა შემდეგი მაშინ 1 2 3 კავკასიური ნაგა ეგა აი მაგ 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 მეცხვარე ნაგა სხვადასხვაო სხვადასხვაო არა კაი მოდი აბა მესამე სამი აბა მე არ მგონია საყვარელი მოიცადე. თქვი, აბა? კაი. 1 2 3 როტოილი. აი, რაღაც ეგეთი მაიმუნობა. და შემდეგი თემა საკმაოდ მარტივი, თავიდე რო ავწნი ფიგურა. მარტივია, ხო. კაი. ყვავილი. ჩვენ ვარ. დიახ, დიახ, ბოლო არის. 1 2 3 ვარდი. რა თქმა უნდა, ბრავო მეგობრებო. მოიგე. გაეფურჩქნა კოკორი. ყაჩა ბიჭო, ეს ორი დღე მაგერ. ორმო მსახიობი, რა საინტერესო იყო შემდეგი. აი, მორჩიც. მორჩიც. აა, ერთიც. ორმო მსახიობიც დაგჭათ კი. ორმო მსახიობი რამე, სხვა პროსტა მსახიობი იყოს რა. ზღვა წავიდა. 1 2 3 შავი. ჰო, ბრა. ძალიან დაუჯობნეთ მეტოქეები, მეგობარო, ძალიან, ძალიან. ესეც არ შეიძლება. ანუ ძალიან წავაგეთ. გაგვანადგურეს. აი, აღარ ინერვიულოთ ახლა მაგაზე. არ მინდოდა. აგება და მოგება მეგობრები არა, თამან ბავშვს. ცხაპარი, ცხაპარი. ეხლა რა სტარტი ჩვენს გადაცემაში მეტავი. ჩვენ გადაცემაში. თითქმის, თითქმის. მე მგონი ახლა სანამ შემდეგ სტომარზე გადავალთ ალბათ Facebook-ის გამარჯვებულიც დავასახელოთ ალბათ ელოდება მაყურებელი ნინო შურღაია აჰა გამარჯვება გიმოცავთ გამარჯვებას ეს ექსტრაჯის შეფუთვა ექსტრაჯის ვეკურიერი გადმოგეცემა ხვალ ჩვენი კურიერი მოგიცნცულებთ და ძალიან კარგი ნივთები და შიგნით. მოდი კარგი მოდი ზე გადავალთ ხო და დღესაც ვერ ჩაივლის ჩვენი გადაცემა
კალადგურთის გარეშე ჩემი ვიკა. ძალიან კარგი. ამიტომ საბაქტ ხო გამოაცხადო ჩვენ ის თუ. ჩვენთან დარჩით არ გადართოთ რასაკეთებთ მოიცა. კარგი სტუმარი ჩაგვერთვება ანატოლი ბოისა. გამარჯობა, როგორ ხართ? კარგად, შენ როგორ ხარ? თქვენსავით მხიარულად ვერა, მაგრამ ვცდილობ. რა, რა გიშლის ხელს? რაში მოგეხმარ? არა, არა, უკვე მეხმარებით რო ხედავ, უკვე განწყობა გამემაგრებული. განსაკუთრებული ხო არ ხდება შენ თვით იზოლაციაში, აი რაც განასხვავებს სხვებისგან? მე მგონი არა, ძირითადად აი ეს ონლაინ ლექციები და ანუ ბავშვის ონლაინ გაკვეთილები, მეცადინეობა და როგორც ყველა ალბათ. და დათი ხო არ არის ახლომახლო რომ დაგვენახოს? არა, ის იმაში რეჟიმში მყავდა ძინო. ისე თავი პრინციპში რომ ახსოვს შენი და დათის ურთიერთობა, რაღაც მამაშვილობა და ასე შემდეგ, მე მგონი ცუდროს არატარებ იზოლაციაში. კვაყოფილი უნდა იყოს. მაგრამ ბავშვი ძალიან ფიარულა თავარ საცენია რომ ჩემი მეზობლები არ არიან ფიარულა, ჩემი ბავშვი უდარბის და ბურთით არის. თავი არც ისე დიდი ხანია კარიერა დაასრულე, მაგრამ სხვა პროფესია შეიცავს ეხა მწვრთნელობა და შენთვის აი რომელი რომელს უფრო გამოარჩევდი, რომ სად უფრო კომფორტულად გრძნობ თავს? ნუ ალბათ, როდესაც მოთამაშე ხარ, გაცილებით უფრო მქიარულია ყველაფერი და უფრო ანუ სახალისოა რა, მწნელური სამსახური გაცილებით უფრო რთული არის, მაგრამ ნუ ძალიან კარგი გამოდის, ძალიან ძალიან ანუ სასიამოვნო სამსახურია, იმით რომ ზოგადად უკალათის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია. რა თქმა უნდა, და ეს შენი რომ წრთნელობა უფრო რთულია? აა თამაში, კალათბურთელობა თუ ცეკვა? მსვლელობა, მსვლელობა. ცეკვა მაინც დათობა არის, ანუ. კი, რა თქმა უნდა. ტოლი, როდის განახდება საქართველოს სუპერლიგა? ხო არ იცი რამე თარიღი ან რაღაც? ხო, ნუ ჯერჯერობით ინფორმაცია როგყავს, იმედია გეგმაზე უფრო ადრე გაიხსნება სპორტული დარბაზები, მაგის დიდი იმედი გვაქვს და მხოლოდ მაგის მერე უკვე დაისახება გეგმა, როგორ დაუბრუნდეთ ანუ სპორტს ჩემპიონატს და როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი. გასაგებია. ანუ სხვათა შორის ეხა გეგმა ახსენე და მინდა გითხრა რომ მე მაქვს რაღაც გეგმა რა. და თან შეიძლება ამ გეგმის მიხედვით რომ ეგრევე რო გავხსნათ ჩემპიონატი. აი მაგალითად ეგეთი წესები უნდა დავააპდეითოთ უბრალოდ რაღაცეები რა. აი მაგალითად სამწამიანში რომ სამკაცზე მეტის ხოფნა არ შეიძლება. გოლი ეგეთი შეჭი. კარგი იდეა. ხო, არც ისე ცუდია აი მაგალითად. ყველა სროლის წინ სტეპბექი გააკეთონ ხოლმე დისტანციის პონჩი, ეგეც რო ვალდებულება იყოს ყველა მოთამაშისთვის. კიდე რა, ტრენერებს რო მაგალითად თითო-თითო ტაიმაუტი რო დაუმატოთ თერმოსკრენინგის პონჩი, სიცხე რო გაუძო, ცუდად თუ თამაშობს სიცხეს რო დააბრალო და თუ სიცხეა გაუძო. დანარჩენი თქვენს დააპდეითეთ ფედერაციაში, მიამატეთ მოამატეთ. აი სამწამიანის ვარიანტი მგონი რეალურია, ხო? სამზე მეტი კაცი რო სამწამიანში არ ჩერდებოდეს შეიძლება. ზოგადად ისე და ესე ვცდილობ რომ მას აკლება კაცი ჩერდე, ხო? გაჩერდნენ ხოლმე და ანუ სტებექებიც ძალიან ძალიან აქტუალურია. ხო, სტებექიც ძალიან. თოთ არხა, არხა კალაგურთისგან და მიხარია. ხო. ევროპასკეტი რო გადაგვედო, მაგაზეც ვილაპარაკოთ. ნუ ერთი მხრივ კარგია, რომ მოასწრებთ წესიერა დაშენებას შენობის, მაგრამ კიდე მე დარწმუნებული ვარ, რომ ისედაც მოასწრებდით. ნუ უბრალოდ ანუ ამ ვითარებიდან გამომდინარე, პანდემიიდან გამომდინარე, მარტო ეს ევრობასკეტი და ყველაფერი გადაიწია აბსოლუტურად ასაკობრივებით და ანუ ყველა ჩემპიონატი. ალბათ ანუ ძალიან ლოგიკური და გასაგები იყო, იმიტომ რომ ჯანმრთელობა ალბათ ყველასთვის ნომერ პირველია. კი, ესენი რომ მიუშვა კალათბურთზე საუბარს, არასდროს არ დაასრულებენ და მგონი ჯობია თამაშზე გადავიდეთ. დასწრებია. დალიბაისა და დისტანციური თამაშები. ტიხარი მეგობრებო. ხო, ტიხარი იყო აქ რა. აა, რა თამაშობთ? ხო და რა თამაშობთ? ვიცით?
თუ ამიხსნით, მე დიდი სიამოვნებით შემოგიერთებით. აა, ერთი წამი დაგეწევით. თამაში წესები ძალიან მარტივი ყოფილა. ჩვენ განახებთ ცნობილი ადამიანების ფოტოფაზლებს, რომელიც არეული იქნება. და შენ უნდა გამოიცნო ვინ არის ფოტოზე. ხო, ამ თამაშს მაყურებელიც თამაშობს და ყურადღებით იყავით ხალხო იაქტიურეთ და ვისაც უფრო მეტი სწორი პასუხი ექნება, ჩვენგან გადაეცემა ექსტრაჯის შეფუთვა შესანიშნავი ნივთებით. მაშ ასე დავიწყოთ, ხო? Ну, ექსტრაჯის შეფუთვას რა თქმა უნდა შენც მიიღებ, ულაპარაკოთ. ასე რომ შეგვიძლია დავიწყოთ. თამაში პირველი ფოტო ვნახოთ, მოდი, ტოლი. ჩემი ფავორიტი ქართველი მამაკაცი. თუ ვერ ხვდები, შეგვიძლია მოგაშველოთ რაღაცეები. კი, კი, აუცილებლად. უნდა დამეხმარეთ უბრალოდ ხო, ცოტა ჩემთან ეკრანზე. დიზაინერი რო არის, ცოტა შორიდან მოუვარო, დიზაინერია. ანუ კალათბურთელი არ არის ეს, არა, სპორტმენი არის, პატაჟული ადამიანი. დიზაინერია ქართველი. და რაღაცა ცოტა ანუ ის თავისი მანერებით გამოირჩევა რა. ცოტა ეპატაჟური, სკანდალური. ანუ ეგეთი ანუ ალბათ ერთი არის ყველასთვის, ანუ ყველა ვინც ეს ცნობილი, ცნობილი. მაგის მსგავს ხო ალბათ ზალიკოა? კი, რა თქმა უნდა, ოჩა. ი, ნამდვილად ზალი იგივე ფოტო ვნახოთ ოღონ და. აი, დედა, ესეც რა გეტანებინა, შეიძლება ვერ გეცნო რომ ზალიკოა. აი, შემდეგი ფოტო. ბაბა, ბაბა ვნახო. ოჰოჰო, აქ რა ხდება? მართლა რა. კი, მე გავნახე რაცა. ან დეტალზე შეგიძლია მიხვდე ვინც არის. კი, კი. აი, ხილით უნდა მიხვდე რაც არის, ვინც არის. ხილით და პოზი. ლიაშის ფოტო. პოზით და ხილით. ხო, პოზი და ხილით თქვენ ძალიან პოლიტიკური გაუშვით, ხო ესე იგი? რატო მეორე პრინციპში პირველი იყო? პირველი ხო პოლიტიკური არისო. ხო, მაგრამ სწორედ პოლიტიკური არც ეს არ არის. პოლიტიკური არც ეს არ არის, მგონი. აბა თქვი. არა, საზამთროს აშკარად ცნობ, მაგრამ მეგრელი. და დანარჩენს, ანუ მეგრელი. დანარჩენს ვერ იმაშველი. წინა მერის სახელი გახსოვს და გვარი? კი, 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 მაიცა. თქვი. ნარმანიო თქვა რა? ნარმანია, ნარმანია, ნარმანი ბატონ, კი ბატონ. ხო, ნარმანია, კი ბატონო. კარ. გადავიდე შემდეგზე, ხა? კაი, შემდეგი ფოტო ეკრანზე. აჰა. აი და აწერია ეს უკან. ხო, ეს მე მგონი აქ ორი ნომერი აწერია აშკარად და აბა გავშალოთ. ერთი ლებრონ ჯეიმსი უნდა იყოს და მეორე უნდა იყოს, ანუ ის მაგრამ ალბათ ლებრონ ჯეიმსი არის ამოსახული და უბრალოდ გუნდელი უძოს ის არა? ლებრონ ჯეიმსი. Yeah, he could meet this is zma. კარგი, სამივე გამოიცანი. შემდეგი, ხო? კი, შემდეგი. ეგი ვინა? ეს ვინ არის? ოე, ძალიან ხო რაღაც. აა. საითხარ, საით, აბა მითხარი და ხმამაღლა იფიქრე და მოგეხმარები. კალიგონია თუ კაცი? აა, თუ ცხვირს და თვალს იმას ვიზავ, მიხედვით კაცი უნდა იყოს, მაგრამ ტუჩებით აშკარად ხალია. და კაფოტია. ატუც ჩანს, მომგონი. ეგ დეტალები შეიძლება. ატუც, ატუც ხო, ცოტას კარგად მე ვერ ვხედავ, ანუ ტატუს მართლა ვერ ვამჩნევ, ასე რომ არ ვიცი, თუ დამეხმარებით და წინ წამწევთ შევეცდები რაღაც. აი, ნარმანიასთან კავშირში არის. პოზიც და სპორტთანაც. სპორტთანაც. ფეხბურთთან უფრო. ფეხბურთთან. ფეხბურთთან. ჩემპიონთა ლიგასთან. მილანთან. აჰა, ნუ მაშინ ეხლა ყველა მიჩიტება მოცემული არის, ერთი გადარჩენია, სახი უნდა იყოს. მარჯვი ბატონო, ბატონო, ეგრეო. აჰა, აქ ნუ ხო არ დაგვაუწყდეს ხო მაყურებელიც რო თამაშობს, მაგრამ დაი დროინდები ფიქრი სტურატი აგირჩევია და დაართული იყო მაგის გამო ალბათ. მოასწრებს მაყურებელიც. კარგი, მე ხუთე.
მეხუთე ფოტო ფაზლი. აქ სახე ჩანს თა. ნა, როგორ არ ჩანს? ნუ სახეა პირდაპირ. ხო, მაგრამ მე მგონი ეგ სახე რო ჩანს, ეგ სახე სადღაც ფოტოში სადმე სხვაგან იქნება უკანა პლანზე. ხო, მაგრამ მაგას გამოსახნობი სხვა ადამიანია. გავშალოთ აბა ეკრანზე რო კარგად დაინახოს. მე ვერა ვხედავ ვერაფერს. მე ძალიან თქვა. აი, გონი მაყურებელმა გამოიცნო უკვე. რამე ვარიანტი ვერსია გვაქვს. სიმართლე რომ ვიტყვით რომ ქალია. აჰა. და პოლიტიკოსია. ქართველია. და ფეხბურთთან აქვს კავშირი. პოლიტიკოსი ქალია. ქართველი ქალი პოლიტიკოსი. არა, სიმართლე გითხრათ, ამ ვერსიაც კი არა, მაქვს იმინდო. ო, რაღაც ბევრი პოლიტიკოსები მოგვივიდა შენთან, შეიძლება სხვანაირად უნდა. აა, იცი რითი უნდა მიხვდე? აი ზედა მესამე ფოტოში ჩანს რაღაც ხის ეგეთი ნაწილი რა, ვაზის რაღაც ჯოვარი ვით რაღაც. ჯოვარი, ხო. არ მინდა და პირდაპირ ჯოარი რომ მეთქო. კარგი, მაშინ რა წინდანი მოწურებელი მოასწრებდა ალბათ პასუხისგაცემას. კაი, გადავახტეთ ამას 4 გამოიცანი 1 ვერა, ეგ არაფერი. ნახოთ. ნახოთ ამა ორიგინალი ფოტო. აი, მოიცანი რომელია? ეხლა კი ვიცანი, მაგრამ ეს სურათი მართლა, ანუ არ ვიცი, აქედან გამომდინარე. არა, უშავს, არა უშავს, შენ ისედაც ბევრი გამოიცანე. მაინც კარგად მიდიხარ, ასე რომ შემდეგი ფოტო. ფაიმე. ო, ფაიმე ისე დაიძახე, ვიგა შენ უნდა იყოს, ხო წეს? ხედავ შენ ასწაფად, კნაი შეკითხაში. ესე. ეგ არის ყოჩა, ლამაზი ქართველი მსახიობი ვიკა კალანდია. ხედე როგორ მიხვდა ერთი რეპლიკი. ერთი რეპლიკი. ეს რო არ მიხვადრილიყავი, ალბათ სულად მექნებოდა საქმე და აღარ დამპატივდი. არა, არა, ვიკა შემწე. რას ლაპარაკობ? ჯერ აქამდე რამდენი ხანია გვინდა შენთან დარეკოა, ხო? შენ თვითონვე ხო იცი, რამდენჯერ აგაწრიალეთ? მე ერთხელ არ გამოგვივიდა, ეხლა როგორც იქნა დავაყენეთ საშველი. კაი, შემდეგი ფოტო ვნახოთ. ეს ბოისა არის? აა. გავშალოთ ახლა. აბა ეს ვინ არის? ჩანს. აა. ნო, ეს უნდა მიხვდე. კოლეგა, კი არა და. ჩვენი სიამაყე, ჩვენი სიამაყე. სპორტსმენი, ათლეტი ევროპაში მოასპარეზე ქართველი. და რა, რომელმაც გააოცა მთელი ევროპა. თანაგუნდელი. მე ვიცი. ფორნიკე შენგელი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. დამდევად. წარმატებები უსურვოთ მას. კარგი, შემდეგი. აა, კოსტო. ესეც ასევე ძალიან წარმატებული ქართველი სპორტსმენი. ოღონდ არა კალათბურთელი, მაგრამ თუ არ ვწდები, არ ვიცი. აბა მიდი. აი, სახე სადაც ჩანს უნდა. თან გონი ორი ადამიანია ისე. მე მგონი ხო, მე მგონი ბასილაშვილი უნდა იყოს ჩოგბურთელი, ხო? თუ არა. ბატონო. მეორე? მეორე ვერსიაც მაქვს, ვიცი. მეორე ესპანელი უნდა. არა, არა. რა? აა. აა, ორი არის ან სურაზე? აა, ორი არის. მე მგონი მეორე უფრო პირველი უნდა გამოგეცნო. ანუ და ეგ ზემოთ რო არის თავი, ხო ხდები? აა, სინამდვილეშიც ეგრე დგანან წესით რა. ანუ ერთი ხო ზემოთ არის და ნიკას თავი ქვემოთ არის და ზემოთ კიდე სახის პატარა ფრაგმენტი ჩანს. და თან მინიშნება მეორე ვინც უნდა გამოგეცნო, პირველი უნდა გამოგეცნო. ვინც გაკ გამოსაცნობი, ის პირველი უნდა გეთქვა ჩემი ასე. არ ვიცი ანუ big big არაფერია big NBA load კაი კაი კიდე ერთი მიჩნევა ზაზა მართ ანუ ბაბ ზაზას მსგავსი არ ვიცი ზაზა თუ არის მართლა ანუ big zim ხოლო ზაზა გყავს ეი ზაზა არის ხო რაღაც ხო ხედავა ერთ მომენტში მე კაშია მეგონა მაგრამ მე გამახსენდა ეს მე დაჟე ნადალი მეგონათ ერთ მომენტში
კაი, გავაგრძელოთ. გამაშო სილუეტი რო ყოფილიყო, მართლა არ შეუცდებოდი, ასე რომ. გავაგრძელოთ, ორი დაგვჭა კიდე. წავიდა ალბა. Who is it? ეს კაცო, ჩემი კუმირი, ესეთი მინიშნება. საბამ ჩემი კუმირიო, ეს მინიშნება არისო ესო. ყველაზე მაგარი ქალი. Ну, ეხა ესე რო წავიდეთ ძელობით, მდედრი ჩანს აშკარად, ხო? მომღერალია ქალია და ყველაზე მაგარია. მე მგონი ერთი სახელი უნდა გაგვახსენდეს ამას. კი. აბა რა ზან მაგარია. ანუ ქართველი არ არის, ქართველი რო იყოს, მერე ბევრი გაგვახსენდებოდა. აა, მაშინ ალბათ, ალბათ ბიონსეს ვიბათ ყალიბა მაგარია. აა, ვიბათო. ეს ფოტო საბამ შეარჩია. კარგი, კარგად მივიწევს და ერთი დაგვჭა, ხო? ერთი დაგვჭა, კი, ბოლო. აბა წავიდა ბოლო ფაზლი. აბა კარგად დააკვირდი ვინმეს თუ გახსენებს. რო გავშალოთ ხო? ჩვენ ვიხელთეთ დრო და ეს ფაზლი საჭირო დროს და საჭირო მომენტში გამოვიყენეთ. ჩვენ ოთხმა აქვისაც ვხედავ. ქართველია, ქართველი. შენი მეგობარია. ყვალი თვერცნო, კარგი მსახიობია და კარგი მსახიობია. აი, ყველაფერს ნუვეთყვით ახლა. მართლა მე პირადად გეტყოდით, რომ ძალიან კარგი მსახიობია და გისურვებთ წინსულას და ძალიან კარგი წამყვანია და რა ვიცი, რა გავაკეთო მეტი. აბა ეხა ვერ აი მარც მარჯვენ მარცხენა მხარეს რო ნახევარი სახეჭა ვერ მგონი ზართული ამოცანა მივეცით რა კი მარ კარგი აბა არაფერი არაფერი კარგი გავასწოროთ აბა ფაზლი მე მგონი უბრალოდ ამ ფოტოს ჩვენება უნდათ და მაგით ჩვენი თანა წამყვანი ჩვენი კოლეგა ჩვენი მეგობარი რომელსაც აი ცოტა თავის დროზე ადრე რო დაგტოვა მაგითო მე თქვა ვერ იმასაც ძალიან ახალგაზრდობის ფოტოა რა ფოტო ამოუგდეს კიდე კაი აქ არის რა ხო ამას მართლა ვერ ამოვიცნობია არა უშავს საკმარისზე მეტი გამოიცანი კი ბატონო ტაოლი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი პირიქით მადლობა თქვენ წარმატებები იმედია მალე გიხილავთ ჩვეულ ამპლუაში როგორც ყოველთვის ანუ პარასკევს შაბათ-კვირას გიყურებთ ხოლმე და ანუ წარმატებები და იმედია ამ პერიოდს ერთად რაღაც ესე სახალისო პრინციპალობით გადავლახავთ ხო მე რამე უფრო მხიარულ და უფრო აქტიურ თამაშს მოვიფიქრებ როცა შევხვდები და სტუდიაში მოსვლაც შეგეძლება და მე ერთად ვითამაშოთ შეგიპირებ აქვე მე ყოველთვის მზად ვარ თქვენ გესტუმროთ კარგად, აბა გემშვიდობები და წარმატებები. გამოგვიგებთ, რომ გაიგვიძებს, წარმატებებს გისურვებ და იმედია მალე ყველაფერი კარგად იქნება. კარგად. ამასობაში Facebook-ის გამარჯვებულიც ყავს. თათია პაჭკორია, თათიასაც მიულოცოთ, მოდი. გამარჯვებაც და ისიც რომ ხვალ ექსტრაჯის კურიერი მიუტანს ჩვენი კურიერი მიუტანს ექსტრაჯის საჩუქარს. კი ბატონო. რა მნიშვნელობა აქვს? გადავიდეთ ხო შემდეგზე თუ შემდეგზე? ეხლა იმის დროა მე მგონი რომ გავიდეთ ფინიში. აა მე დღეისთვის მე მგონი სულესთან დაგვერეკა, დაგვერეკა. თამაში გინდა ხო კიდე? არა უშავს. არა ეს მე არც დავურეკავთ. კი ხვალაც წინ გვაქვს ზეგაც წინ გვაქვს ეთე. გემშვიდობებით რა დასასრულისთვის მოვიფიქრე სიმღერა რომელიც აი ჩემი აზრით ყველაზე ორიგინალურია დასამშვიდობებლად ხო ამ გადაცემებში რაც მიქნია ისტორიას რო გადავხედოთ ყველაზე ორიგინალური სიმღერა დასამშვიდობებლად იქნებოდა ეს და შეგისრულებით და გემშვიდობებით ამ სიმღერით ყველამდე არ გაგზავნები გვაკლოს წყალობა გზა დაგვილოცე გზა დაგვილოცე ვე ვე
კათედრებით ყველა წმინდა სალოცავს ყველა ერთად ნანაი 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 პაკა მაის სტილის 8 საათიდან დილა ფორმულაზე ნახავთ. ჭინჭრის ციება, ასთმა თუ დერმატიტი, რასთან შეიძლება იყოს კავშირში ამ სეზონზე მომატებული ალერგიული ფონი. დილის გადაცემის სტუმარი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ალერგოლოგი, იმუნოლოგი მაია გოთუა იქნება. 89 შეტყობინება ბოლო ერთი თვის მანძილზე. უნდა გვეშინოდეს თუ არა თბილისში მომრავლებული ქვეწარმავლების, რომელი სახეობის გველის ნაკბენია საშიში და როგორ მოვიქცე